Rustavis Merma David Jikiam Draskalakshi Sani Agro Systems Rehabilitatsiis Proektis Prezentatsia Gamarta Proektis Tsardgenas Regionul Ganvitarebisa da Infrastrukturis Ministri Rustavis Majoritari Deputati Kvamo Kartlis Gubernatoris Modgele da Sakrebulos Tavchdomare Srebonden. Ras situalisinebs proekti da mogvardeba tu ara Sani Agro Systems Rehabilitatsiis shemda Kalakchi Stikis dros arsebuli problemebi nakhet Tamar Lolatsis siujeti. Am კადრებში კარგად ჩანს ერთ-ერთი სტიქიის დროს უხინალიკის შედეგად დატბორული მესხიშვილის ქუჩა. Ქალაქში არსებული ამორტიზებული სანიაღრო სისტემის გამო რუსთავის ქუჩები არაერთხელ დატბორილა. Უახლოეს მომავალში რუსთავის მოსახლეობას ეს პრობლემა აღარ შეაწუხებს. ქალაქის მერმა დავით ჯიქიამ დღეს სანიაღრო სისტემის რეაბილიტაციის პროექტის პრეზენტაცია გამართა. პროექტის მიხედვით ქალაქის რამდენიმე ქუჩაზე და მის შემოგარენში ახალი სანიაღრო სისტემა მოეწყობა, რაც პრობლემას საბოლოოდ გადაჭრის. 960000 ლარი გამოყო მთავრობამ და ამით ხდება ქალაქში შემზღუდავის გაკეთება, ანუ ქალაქს ფაქტურად წყალდიდობის შემდგომ მთლიანი ეს ნაჟური ქალაქში ვეღარ შემოვა, აცილება მოხდება და მტკვარ შეუერთდება. ანუ ეს არის 4 პუნქტისგან შემდგარი პროექტი, ანუ დიდი არის 7 კილომეტრიანი მონაკვეთის თხრილი კეთდება, სადაც დამჭერი დამონტაჟდება და ანუ ეს დამჭერი 4 მონაკვეთს 1200-იანი მილი სანიაღურებით შეუერთდება და ქალაქიდან გავა. ყოველი ნალექის შემდეგ იტოლებოდა ქალაქი, ექნებოდა ინფრასტრუქტურას, ისევე მოსახლეობას სერიოზული პრობლემები და მთავრობის განკარგულებით იყო გამოყოფილი დაახლოებით მილიონ ლარამდე, რომელიც მოხმარდება ამ ქსელის რეაბილიტაციას და ძირითად ნაწილს, რა თქმა უნდა, მოხდეს ამ პრობლემას. Რუსთავში სანიაღრო სისტემა ბოლო რამდენიმე წელი არ შეკეთებულა. მიზეზი კი 2008 წელს სისტემის კერძო მფლობელობაში გადაცემა გახდა, რის გამოც ქალაქის ბიუჯეტიდან მისი რეაბილიტაცია შეუძლებელი ხდებოდა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს დახმარებით კი ქალაქ სანიაღრო სისტემა კვლავ საკუთრებაში გადმოეცა. Ძლიერი წვიმის შემთხვევაში დატყორილი იყო ყოველთვის ქალაქი, იმიტომ რომ სანიაღრე ეკუთვნოდა ორგანიზაციას, სხვას, არა რუსთავს და მისი გარემონტება, გაკეთება ქალაქის მხრიდან იყო შეუძლებელი. ძალიან ბევრი შრომა გასწია ინფრასტრუქტურის სამინისტრომ და რამდენიმე ხნის წინ გადმოეცა რუსთავს ეს სანიაღრე სისტემა მთლიანად და ეს ფიქრობ, რომ ძალიან მალე დაინახავენ რუსთაველები, რომ ესე იგი ეს პრობლემა, რომელიც იყო ყველა ავდრის პირობებში მართლა სერიოზული პრობლემა, რუსთავს მოშორდება. თქვენ შესანიშნავად იცით, რომ ქალაქში ზედმეტი ნალექის შემთხვევაში ქალაქი რა მდგომარეობაში ვარდება. იცით, რომ ნიაღურით ივსება ქალაქი, პრაქტიკულად წყალშიდგება მთელი ქალაქი. შესაბამისად, განხორციელდება პროექტი, სადაც მილიონ ლარამდე, 960000 ზუსტად დავაზუსტებდი. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩამორძანებულია ბატონი დავით ჩავლიაშვილი, რეგიონალური განვითარების მინისტრი და მასთან ერთად ვათვალიერებთ იმ ადგილებს, საიდანაც მოხდება ამ ნიაღურების შეკავება. და შესაბამისად, ქალაქს დიდი შეღავათი იქნება ამ კუთხით. სანიაღრო სისტემის რეაბილიტაციისთვის 960000 ლარამდე დაიხარჯება. პროექტის ფარგლებში განხორციელებული კონკრეტული სამუშაოები კი უახლოეს მომავალში დაიწყება.